Ერთში მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველა იმ ძალიან თბილი და საყვარელი კომენტარისთვის, რომელსაც ვიღებ ხოლმე ინსტაგრამზე. მიუხედავთ იმისა, რომ პირადად ვერ პასუხობთ, იცოდეთ, რომ კითხულობთ და ძალიან მადლიერი ვარ იმ შიტპოსტთვის, რომელსაც ყოველდღიურად ვიღებ. ძალიან ხშირად მომდის ხოლმე მესიჯები იმ დიდ გრძელ ვიდეოსთან დაკავშირებით, რომელსაც ერთკვირიანი ბლოგი ქვია. გონი ჩავწერე ივნისში, თუ სწორად მახსოვს, ზაფხული იყო მაშინ, ყველა ჩემი მეგობარი სადღაც იყო წასული. ამსტერდამში ვიყავი მარტო, სახლიდან მუშაობდი. ჩემი თანამშრომლებიც არ დადიოდნენ სამსახურში. საღამოვით ბევრი დრო მქონდა ხოლმე დასაედიტებლად და რაღაცა გამომივიდა ძალიან ესეთი გრძელი ვიდეო და ფიქრობდი, ვაი მე თქვი ამ ვიდეოს ვინ უყურებს. ხოდა ჩემ და გასაკვირად ყველას ძალიან უყვარს ეგ ვიდეო და ძალიან ხშირად მომდის ხოლმე ხოვნა, რომ გთხოვ ეგეთი ვიდეო კიდე ერთი გააკეთე და გადავწყვიტე, რომ ეგეთი ვიდეოს ზამთრის ვარიანტი გავაკეთო ახლა. რეგულაციები მკაცრდება. ახლა უკვე 5 საათზე იკეტება ყველაფერი. აფთიაქების და სუპერმარკეტების გარდა, ცივა, წვიმს ყოველდღე, ბნელა. სამსახურშიც ნაკლები ხალხი დადის. ჩემი მოგზაურობის გეგმებით დიდი ალბათობით ჩაიშლება. ახალ ვარიანტზე ჯერ ბევრი ინფორმაცია არ გვაქვს, ამიტომ არავინ იცის რა იქნება და როგორ იქნება. ფაქტია, რომ რეგულაციები მკაცრდება და ბევრი რამის გაკეთება აღარ არის შესაძლებელი. დიდი ალბათობით შანელის და ვოგის ივენტზე ამ კვირაში ვერ მოხვდები. იქნება საკმაოდ მოსაწყენი კვირა. უამრავი საქმე და სამეცადინა მაქვს. ჩემი საღამოები ახლა ეკუთვნის ჰოლანდიურს უკვე, იმიტომ რომ იმდენი სამეცადინა მაქვს შაბათისთვის, რომ ყოველ საღამოს თუ არ დავჯექი და 1-2 საათი თუ არ ვიმეცადინე, უბრალოდ ფიზიკურად ვერ ვასწრებ. რაც შეეხება ჩემს გეგმებს, რამდენიმე დღე ამ კვირაში ვაპირებ სახლიდან მუშაობას. თითქმის 9 საათია ახლა. როგორც ყოველთვის ჩემი გეგმები მაქვს ჩამოწერილი. არ ვიცი დღეს ყველაფერს მოვასწრებ თუ არა. როგორც წესი იმაზე ბევრად მეტია, ვიდრე 8 საათი მაძლევს საშუალებას, რომ მოვასწრო. დღეს მაქვს 2 შეხვედრა. დღის მეორე ნახევარში, ანუ დილა მაქვს თავისუფალი, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცაა მოსასწრები. რაც უფრო ღრმად შევდივარ ჩემს დოქტორანტურაში, ანუ PhD-ში, და რაც დრო გადის, მით უფრო ბევრი პროექტი მაქვს მისახედი. ეს პროექტს რო ამთავრებ, მეორე უნდა დაიწყო, მაგრამ ის პირველი გამოსაქვეყნებელია, ამიტომ ის პირველი პროექტი არ მთავრდება არასდროს, სანამ არ გამოქვეყნდება. ამიტომ ძალიან ბევრი პროექტი მაქვს, რომელშიც ამჯერად ვარ ჩართული, მაგრამ ის პროექტები, რომლებიც ასე თუ ისე დამთავრებულია და გამოსაქვეყნებელია, ეგენიც სამეთვა უყურეოა, რა თქმა უნდა. ცალკე ჩემი მაგისტრანტები მყავს მისახედი. ხოდა დღეს მაქვს მოკლედ 2 შეხვედრა, ორივე განსხვავებულ პროექტზე. ერთი, რომელიც დავიწყე რამდენიმე კვირის წინ, ძალიან საინტერესო პროექტია. ნეიროქიმიის ლაბთან აქვს კოლაბორაციაში. ერთი პროექტი, რომლის გამოქვეყნებასაც გეგმავთ და რომელზეც მივიღეთ უკვე შეკითხვები და შენიშვნები. ამ პროექტთან დაკავშირებით მაქვს კიდე ერთი შეხვედრა დღეს, რომ გავარჩიოთ ის კომენტარები, სანამ გავაგზავნით ჩვენ საბოლოო პასუხს. ამას გარდა, სხვა ერთი პროექტის დავალებები მაქვს კიდე, რომელიც უნდა მოვასწრო ამ კვირაში. არ არის აუცილებელი, რომ დღეს გავაკეთო ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც დრო დამრჩება. აუცილებელია ამის მიხედვა. და კიდე ერთი რაღაცა დავემატა ამ ჩემი საქმეების ნუსხაზე. ჩემი კონსორციუმი აპირებს რაღაცა ერთ-ერთი სტატიის review paper-ის გამოქვეყნებას ბიომარკერებთან დაკავშირებით და უნდათ რომ ყველა PhD სტუდენტმა რაღაცა დაწეროს. პირველი დრაფტის დედლაინი არის 10 დღეში და მინდოდა რომ ამ კვირაში დამემთავრებინა დრაფტი, რომ ჩემს ხელმძღვანელს ვაჩვენო, ჩემს კოლეგას ვაჩვენო, იმათმა გადახედონ, მერე გადავასწორო და საბოლოოდ გავაგზავნოთ მე. ეს რაც შეეხება ჩემს საქმეებს. რადგანაც სახლში ვარ დღეს, მინდა რომ მოვასწრო ვარჯიში, 9:30 საათი მაინც, ან 40 წუთი, სუბუქი ვარჯიში სახლში. სუპერმარკეტში ვარ წასასვლელი საღამოს, იმიტომ რომ მაცივარი მაქვს ცარიელი. ბუშინკი ვიყავი გასული, მაგრამ სიროკები ვიყიდე და ამიტომ სხვა საჭმელი არ მომიტანია სახლში. დღეს რომ მეყოს იმდენი მაქვს, მაგრამ ამ კვირისთვის მაინც დამჭირდება ცოტა მეტი სპირვა. და საღამოს მე მაქვს სასწავლი ჰოლანდიური. აი მაქვს აქ წიგნით ჩემი რეულები. ეს არის ყველა ის სიტყვა, რომელიც ამ კურსისთვის მჭირდება, რომ A1-ზე ავიდე. გახდა უკვე 9 საათი და ახლა უნდა დავიწყოთ მუშაობა.
ყველაზე მთავარი რაღაც ის თქმა დამოუწყდა. რამდენჯერად ამიპოსტავს ჩემგან რა ტიპის ვიდეოები გაინტერესებს ან მიკითხავს რა თემაზე გავაკეთო, ყოველთვის მომდის ხოლმე ესეთ თხოვნები, რომ გავაკეთო ისეთი ვიდეო, თქვა ჩემს საყვარელი წიგნები ან ჩემს საყვარელი სერიალები. ხო და რაღაცა ვერ მოვაბი თავი, რომ ერთი ვიდეო მაგას დავთმო. სამაგიეროდ ეხლა მოგიყვებით წიგნზე, რომელსაც რამდენიმე კვირა უკვე ვკითხულობ. ზოგადად ძალიან ნელი მკითხველი ვარ და მით უმეტეს წიგნი თუ მომწონს, არ სადმე ჩქარება და არ მინდა რომ დამთავრდეს. რამდენიმე კვირის წინ ჩემს მაგისტრანტს თხოვე, რომ რამე ისეთი წიგნი მოეტანა ნებისმიერი, რომელიც იქნებოდა რაღაცა engaging, ერთადერთი ეს უთხარი, არც ის მითხოვს რა ტიპის წიგნები მიყვარს. Арапели уброд, შენი გემოვნებით ამომირჩიე მეთქი. ხოლო მომიტანა ეს Kafka on the Shore Murakami-ს, ანუ არაფერი არ მქონდა ახალზე წაკითხული, ამიხარ რომ Magical Realism არისო და მაგაზე საერთოდ გადავირიე, იმიტომ რომ Q&A-ის ვიდეოში ნათქვამი მაქვს, რომ მარტოობის 100 წელიწადი ძალიან მიყვარს და ვაიმე, ამდენი ხანი როგორ მოვახერხე რომ Murakami-ს არაფერი მქონდა წაკითხული, არ ვიცი. ბოლო პერიოდში საერთოდ არ მახსოვს, რომ რამე წიგნით SMS-ია მომნა, ანუ აბსოლუტურად აღფრთოვანებული ვარ, გუშინ დავამთავრე და იმის მერე ხან რედიც უზივარ, ხან ვეკითხები ხალხს, ვისაც წაკითხულია, უბრალოდ მაინტერესებს ხვების ინტერპრეტაცია და რას ფიქრობენ ზოგადად რამდენიმე საკითხზე, იმიტომ რომ არ მინდა რომ ახლა დაგასპოილეროთ. ამიტომ თუ წაკითხული გაქვთ, მაინტერესებს, მოგეწონათ თუ არა, მაგრამ თუ წაკითხული არ გაქვთ და გიყვართ Magical Realism, მაშინ გპირდებით, რომ ძალიან ძალიან მოგეწონებათ. კერა ახლა ვიღაცამ რომ მითხრა შენ საყვარელი წერალი ვინ არისო, შეიძლება დაუფიქრებლად მეთქვა Murakami. ძალიან არასწორი იქნება ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ მარტო ერთი წიგნი მაქვს წაკითხული და სხვა არაფერი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ Norwegian Wood და სხვა წიგნები, რომლის წაკითხვასაც მოპირებ, ასევე ძალიან მომეწონება და მაგებზე მე კიდე ცალკე მოგიყვებით. ახლა რიგში მიდიდა Steinbeck-ის წიგნები, იმიტომ რომ ბიბლიოთეკიდან მაქვს გამოზიდული და საკმაოდ მოთხოვნადი წიგნებია, ამიტომ სანამ დამირეკეს და მითხრეს რომ მოიტანე ეს წიგნები დროზეო, იქამდე დასამთავრებელი მაქვს. Jar of Mice and Men წავიკითხე მარტო. Winter of Our Discontent, ანუ ზამთარი ჩვენი მღელვარებისა დავიწყე. ჯერ Steinbeck-ზე არ მოგიყვებით, სანამ რამდენიმე ნაწარმოებს მაინც არ წავიკითხავ და ნახოთ მომეწონება თუ არა. არ არის ჯერ და უკვე ვეღარ ვლაპარაკობ. ეხა ერთადერთი რაღაც რაც მინდა რომ გავაკეთო არის რომ წავიდე და დავწვე და დავიძინო. მაგრამ ეგ რომ გავაკეთო, მე გავაბუძებ და მე კიდე უნდა ვიმუშაო. ჯერ მეორე შეხვედრა არც მქონია, ველოდები კიდე ჩემ თანამშრომელს რომ მომწეროს. მე უნდა ვივარჯიშო, არა ჯერ სუპერმარკეტში უნდა წავიდე. საჭმელი მოვიტანო. მე უნდა ვივარჯიშო. მე გადავივლო. მე ჩემ მეგობარს ვლაპარაკო კემბრიჯიდან და მე უნდა ვისწავლო ჰოლანდიური. ჯერ შუქი უნდა ავანთო პირველ რიგში, რომ სიბნელეში ვზივარ. შეხვედრა დამთავრდა საკმაოდ გვიან და გარეთ წვიმს ნელა საშინლად. სუპერმარკეტიც არ არის მაინც და მაინც ახლოს და 5 კილომეტრის სიარული წინ და უკანასა წვიმაში არ მიდოდა. ჩემი ველოსიპედი მაქვს უნივერსიტეტში დატოვებული, იმიტომ ეკიდან მეტროთი წამოვედი ბოლოს და სუპერმარკეტში რაღაც ამოიც წასვლა არ მინდა. ხო და გადავწყვიტე რომ დღეს სუპერმარკეტში არ მივდივარ.
ასე გამოიყურება ჩემი დღევანდელი აქტივობა. ნახევრად მაქვს შესრულებული ჩემი დღევანდელი გეგმა, ფეხსაცკომის და ვარჯიშის და ასე შემდეგ. მაგრამ ეგ არაფერი არ შეფათი ყოველთვის მძიმე დღეა ხოლმე. ახლა ჰერი დუში და მერე ჰოლანდიური სტავლებების დროა. ეს ვაკეთებთ ტორტალინის და სენდვიჩს. ენერისტის ბევრი მარაფერს სამწუხაროდ. სანამ წყალი აგდება, იქამდე ვაკეთებთ. ძალიან უბრალო სენდვიჩს. ასე გამოიყურება ჩემი სენდვიჩი. Nee, ik hou niet van zoet op mijn brood. Ik heb liever kaas. Of vleeswaren. Heerlijk. Nou, ik wel hoor. Ik heb veel liever zoet. Ik heb liever kaas. Of vleeswaren. Heerlijk. Nou, ik wel hoor. Ik heb veel liever zoet. Boah. და ჩემი 9-საათიანი შეხვედრა, რომელიც მაქვს ხოლმე ზოგადად სამშაბათობით. გუშინდელი ჩემი ნუსხიდან 12 რაღაციდან 3-დან ვრჩა გასაკეთებელი, გუშინ რაც ვერ მოვასწარი, მაგრამ არც მქონდა მაინცდამაინც გათვლილი გუშინდელი დღისთვის, უბრალოდ ჩამოწერი მქონდა დრო თუ დავრჩებოდა. ეს 3-ივე ტასკი ახლა გადმოდის ჩემს დღევანდელ ნუსხაში. მონაცემებზე მაქვს სამუშაო დღეს external validation dataset-ი უნდა გავაკეთო. საწერი მაქვს დღეს იმ review paper-ისთვის, რომელიც გუშინ ვახსენე. სუპერმარკეტში ვერ წავედი გუშინ და დღეს ვაპირებ ლანჩის შესვენების დროს რომ წავიდე თუ მოვასწარი თუ არა და საღამოს. და დანარჩენი რაც გუშინ მქონდა, Duolingo, ვარჯიში, ჰოლანდიური ენის დავალება მაქვს მეორე თავის გასაკეთებელი ამჯერად. ვერ მოვასწარი წიგნის საკითხვა აღარ მქონდა თავი. დამწაკი დავიძინე პირდაპირ. და დღეს თუ დამჭადრო მინდა წიგნით წავიკითხო, მაგრამ რაღაცა არ მგონია. Ვიდა ლანჩის შესვენების დროც და შესაბამისად ჩემი დღიური გასეირნების. როგორც ხედავთ, ძალიან სასიამოვნო მომენტია. ჯერ პირველი ფასკით ვერ დავამთავრე დღეს. იმაზე დიდი დრო დამჭირდა, ვიდრე ფიქრობდი. არ არის მარტივი სტატიების ამორჩევა მონაცემებისთვის. ივნისში როცა ვიღებდი ერთკვირიან ვლოგს, აი ძველი ვიდეო როა, მოკლედ ამ ვიდეოში ერთ-ერთ დღეს, რომელიღაცა დღეს ამ ვიდეოში სენდვიჩისთვის გავჭერი ავოკადო და ვიდეოში ჩანს ის ავოკადო. იმის მერე გაჩვენეთ, მე მგონი, როგორ გავზარდი ავოკადოები, ერთ-ერთი იმ 4-დან, რომელიც გავზარდა, იყო სწორედ მაგ ვიდეოში, რომელიც არის.
Ich war ertherti im Otchide, dann ist ein Jam Chela, wo Kados Che, August, September, Oktober, November, Dekember. Ich war zuerst in Gauzerde, und ich war am Chela, wo Kados Che. Otchide Salim konnte es, die Hoda, erti mega bei dem Aus, die Japaneli, Tokio, dann hat sie einen Ort, wo Kados Che. Hoda, schau dir dir, dann schon nach Los Horus, schau dir dir, am Otchide, Nordsals, Moksam, mit Kim, der hat mir gesagt, ich habe Otchide Salim, wo Kados Che, dann hat er mir gesagt, ich habe einen Schriften. Hoda, dann hat er mir gesagt, ich habe einen Schriften, ich habe einen Schriften, ich habe einen Schriften, ich habe einen Düsseldorf, ich habe einen Schriften, ich habe einen Schriften, ich habe einen Schriften, ich habe Wetzab dit misamakrs. Sub at Arabi Max Operiat Max und Trianet Mas Army Magrebsta Ukwe Ertitwe, Wella Magaziashi, Wetzab iset dit misamakrs, Romelitz, Dami Magrebs und Trianet Mas. Eserowitz USA, Opnis Magram Trianit Maroshamikras, im Helat Misamagri, Versad Bernache. Weekday der Gamma with Ertikuris in der Moment eines. Damtrauli, Oano ist Sadat Shekrulia, Imadgilas, Ratakone, Motachilida. Մոգրետ իման ես արի ուարկարը դա ձլիվ միվագենի դիդիտ միսամանքրս։ Հադա այխա մոմցարար ուշեն դուսոսաչուկ հարի մոգսո իծոդարով է ձեմ դիդը դուսոլդորվին են չավումիտ են այսետի տմիսամանքրի։ Ռոմելի ձար մոմցոս է ուբեդնի երեսի ուար իմ դարով իմ դենի խանի այսետ տմիսամակրս ու է ձև դիդա խելա մաղազի եշում է ավի ապսորդ ուրատա վերսատ ունախ է դա իս էրցից ռոմելից գամովից արը շեմ խուտա կատեխիլի այսետի է հարոգորի սապ արելի պերի է գիշ դավի պիր դավիր դայխամ նախած ռոգոր դամի մագրևս թմաս ձար մոմցոս Այ մեծ ամբետնի էր իվար, այլու չէ մի դղե, աթիդան որի կուլիտ տուշը պաստեպոտա, միտաց խրազ է, ձան դիդի մետ լոբարիկ աս, ձան գամբետնի էր ադղես. Շեմց ուարի տովու, աստաստան էրթատ, ավոգադո, պոմինդորի դեկ իտրի։ Այս էգամոյի ուրեպը չեմի թասքեպի, որ շաբացրած պանադար չենիլի դղես գուշին գավոգրծալ է մոգրատ ուալ, պերի գավոգատ է գուշիրած մինդոդա, դա ծերած դավից Գուշին գադավ խետա վիտեղոպս հասաց բիղեպտի որշաբատի սամշաբատի մի ուղթիրո էս հեղոպնար շել է, բա մագիտ ու արմի խոր սախլի դան մուշավովա թելիք վիրա, խոլդազեք մի ուտի ուարոց, ոտա գամով խալիստ է դա սախշի Սաղուպարի կարչև աշենի պրոյեկտ էպիս պրոլց կովի բրեիքս է։ Ուալ զամետ այդ գուլ իմ ազամ ծղտեպարով տկեն ռաղացա իս հետի գրծելի վիտեոգ ինդոդած իրոլիս մսկավսի, շիշի մակուսրո ձայն մոսած Այստեղ է մագիտ ու այսետ իխմա, արշեք է շինդետ, դղես մապս որի շեխոտրա, Սամսախուշի, որի օպիցիալ որի շեխոտրա, չեմ չպուպիս ձևրեպտան,
და სავარაუდოდ ჩემს მაგისტრანტთანაც მექნება შეხვედრა დღეს, რომელიც არ არის დაგეგმილი, მაგრამ როცა გაგვიხარდება, მოკლედ მაშინ შეგვიძლია რომ გქონდეს. დღეს ველოსიპედით არ მივდივარ, იმიტომ რომ წინა დღეებში როგორც აღნიშნე, სამსახურში მოქვს ველოსიპედი დატოვებული. ამიტომ დღეს მივდივარ მეტროთი და გვიან მივდივარ, იმიტომ რომ 9 საათამდე ისეთი გადაჭედილია მეტრო. ძალიან ბევრი ხალხია, მაინც აგვიანებს, ამიტომ 9 საათზე რო გავიდე დაახლოებით, ბავშვებით აღარ იქნება მე გადაჭედილი და პირველ რიგში უფრო უსაფრთხო კორონას მხრივ და მეორე კიდე უფრო სასიამოვნოა მგზავრება, როდესაც გადაჭედილი არ არის ყველაფერი. ნახევარია და ახლა ვბრუნდები სახლში. ახშამ ჯერ არ მქონია და ლანჩის გამოტოვებას მომიწია დღეს, ამიტომ საერთოდ ფეხზე როგორ გავარ, არ ვიცი. ჩემი თმა იმდენად კარგად გამოიყურება, ანუ იმდენად good hair day მაქვს დღეს, რომ უბრალოდ დანაშაულია ამ თმის შეკრა. რაც არის, არ ვიცი როგორ მოხდა ისე, რომ ჩემი თმა მეორე დღესაც ესეთია. Да, да, хвалия полуобще. Ik moet ziekenhuis uitstappen, linkerzijde, overstappen op tram 2. მაგისტრანტს დაუბრუნე თავისი მურაკამი. მოუყევი მაგრად ყველაფერი როგორ გადავიდი ამ ზეგზე, ხო და დღეს მომიტანა Hard Boiled Wonderland and the End of the World. ძალიან ბედნიერი ვარ. მე სამაგიეროდ დორის რეისინგი მომიტანე და გავთვალეთ. ვრუნდები სახლში, პარასკევი საღამოა. ძალიან ბედნიერი ვარ იმ ფაქტით, რომ მურაკამის ახალი წიგნი ჩამივარდა ხელში, ოღონდ დრო არ მაქვს, რომ წავიკითხო. არ წვიმს, ამიტომ ძალიან ბედნიერი ვარ. ესეთი სასიამოვნო გზავრობა სახლში ჯერ არ მქონია, მგონი. თან რაღაცა ნამეტანი კარგ დროს დავტოვე სამსახური. ვისეთ დროს წამოვედი? 6 საათი არისო ჯერ გამხდარი. და ეტყობა ნაწილი ხალხი 5 საათზე ბრუნდება სახლში 5 საათს მერე. და გზები ცარიელია. ყველა შუქნიშანზე გამიმართო აბსოლუტურად. ანუ ნახევარი გზა გამოვიარე, რომ მჭირდება ხოლმე აქამდე მოსასვლელად ნახევარი საათი. ახლა მოვედი 10 წუთში. გადასარევი პირდაპირ. ერთი მაგისტრანტი დაგვიბრუნდა პარიზიდან. ხო და დღეს მოიტანა სამსახურში ყველანაირი ტკბილეული ნახევარი შოკოლადის ტორტი მაქვს ნაჭამი. ამიტომ დღეს მე მგონი საერთოდ აღარ მომშვიდება. ხოლმე მაქვს დილით ჰოლანდიურის კურსი. დავალება გადაგზავნილი მაქვს, მაგრამ სიტყვები კიდე კარგად არ მისწავლია, ამიტომ ეხა სახში რომ მივალ, უნდა გადავიმეორო. ყველაზე მთავარი, კიდე ერთი მაგისტრანტი მემატება იანვრიდან. ეს მაგისტრანტი ყავს ხელოვნური ინტელექტის სამაგისტრო პროგრამიდან, AI ინჟინერი. და პროექტი საკმაოდ საინტერესო ჩანს. ყოველდღიური ხელმძღვანელი მე არ ვიქნები, მაგრამ კვირაში ერთხელ მაინც მომიწევს ამ სტუდენტთან შეხვედრა. რაღაცებში დავეხმარო. არ მჯერა რომ პარასკევია რაღაც. ძალიან გრძელი კვირა იყო. მაგრამ რატოა გზები ესე ცარიელი? ჯერ კიდევ ვერ ხვდები.
Ich habe da mit dem Tablet und die Uhr ist kurz. Ich ruhe es nachher. Dann wieder Sachsen. Ich habe mit dem Uhr. Sachu Krista Ritlat, ich habe mich über Sachs dabei, der bist dritt Rest. Rest und alles wurde auch wieder sitzt. Traule Base, Magram, Radkma oder da kein Sonntag, auch wieder Skamo. Da war mit dem Uhr, Magram, Sachu Krista Ritlat, mein Ziel mit dem Uhr, ich war. Da ich wieder mit dem Uhr, mir hat mich über bis an der Haut lanzen. I am going to go to the house. Ich habe mich sehr gut gemacht.